საღამო მშვიდობის ვაგზელებ ნიჭერის დღიურები ჩვენს უდარდელ ტალღაზე 17 საათი 30 წუთი ეთერშია თაკო მელიქიშვილი და მსურს წარმოგიდგინოთ პროექტ ნიჭერის ორი მონაწილე ეს გახოთ ანასტასია გარსევანიშვილი და ილია ცოფურიშვილი მივესალმები ჩვენს სტუმრებს საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის მოგესალმები და სწორია საქართველოს და პირით მადლობა თქვენ მოწვევის Aha, მოგესალმები ანასტასია, როგორ ახარავა გითხარი? გამარჯობა. კარგად ვარ, თქვენ როგორ ხართ? მეც კარგად ვარ, დიდი მადლობა. მადლობა რომ მოხვედით. და მოდით ახლა ვისაუბროთ ჯერ პირველ რიგში იმაზე, ანუ ჯერ საკუთარ თავზე მოგვიყევით და შემდეგ კი იმაზე თუ რატომ ვიღებთ მონაწილეობას პროექტ ნიჭერში. ბატონო, დაუთმობ პატარა გოგონას, ლამას გოგონას, ნიჭერ გოგონას, რომელიც ძალიან კარგად მღერის, ძალიან ცუდი ის არის, რომ დღეს სიმღერას ვერ შევასრულებთ, თუმცა მე როგორც ვიცი, არაერთ პროექტში მიგიღია მონაწილეობა, ანუ მოგწონს კონკურსებში მონაწილეობის მიღება, ხო? კი, სცენაზე დგომა მომწონს. ვარ 11 წლის. როგორც ნიჭერის კასტინგზე ახსენე, ყავს ორი ძმა, დედიკო და მამა ემიგრაციაში ყავს, როგორც ვიცი, ხო? სამწუხაროა, კი, მაგრამ მეტი მაქვს მალე ჩამოვა, ხო? დი. რაო, როდის ჩამოვალ, რომ მოიგე პროექტსო? კი, თუ მოიგებ, შეიძლება. დიდი ხანია мама წასულია ემიგრაციაში. დაახლოებით 3 წელია. 3 წელია. გვენატრება და ალბათ თითოეული შენი გამოსვლა ნიჭერის სცენაზე ეძღვნება მას, ხო, და იმონატრებას. კარგი, რა საკიდა მღერით? რაც თავი მახსოვს, სულ მღერი. და სანამ ლაპარაკს დაიწყებდი მაქამდეც ანუ მანამდე მღეროდი და მე დაიწყოთ ხო კარგი პირველი სიმღერა რომ გავიხსენოთ ისეთი სიმღერა რასაც რო დავარქვათ არის ბახში როდესაც მუსიკის მასწავლებლები მიხვდნენ რომ მაქვს სიმღერის ნიჭი ვიმღერე იქ ჩხერთაქორწყელში ბულბული ვიყავი და იქ ვიმღერე. პირველად. კარგი და ოჯახში ყავს, ანუ ხელოვანი ადამიანი, ვისაც აქვს იგივე ვიზგანჩელება. დედა ჩემი ძმები კი მღერიან, ასევე სხვადასხვა ინსტრუმენტებზე ვუკრავთ. და ნუ საღამოს ძალიან კარგია ხოლმე ერთად როდესაც ვარ იკრიბებით. ვიკრიბებით და ბევრს მღერით. ბევრს მღერით და ქართულ სიმღერებს ძირითადად. Tu bravo ფეროვანია თქვენი მუსიკალური პროგრამა. გაჩნია განწყობა, ალბათ და ხასიათს ხო როგორ განწყობაზე იმყოფებით. კარგი, ეხლა ნიჭერში შენ გადაწყვეტა რომ წასულიყავი თუ იგივე მშობლებმა გითხეს, ძმებმა გირჩიეს? კი, ну ჩემი აზრი იყო, იმიტომ რომ ძალიან მომწონდა ეს პროექტი და მინდოდა. ესე კონკურსები არ გაჩინებს შენ ეხლა სხვა პროექტებზე რო არ ვისაუბროთ, სადაც მიგიღია მონაწილეობა, მოგწონს ანუ ეს ყველაფერი. აჰა. იმიტომ მოვედი რომ მინდა რომ ყველას დავანახო ჩემი ნიჭი, შესაძლებლობები და ნუ ამით მივიღებ დიდ გამოცდილებას სცენაზე დგომის, ამხელა აუდიტორიის წინაშე სიმღერის და ძალიან მიხარია ეს, მაბედნიერებს ხარ. და სამაოდ აპირებ ალბათ რომ იყო პროფესიონალი მომღერალი. როგორც ხარ? კი. გასაგებია. კარგი, რაც შეეხება ჩვენს სტუმარს ილიას, კიდევ ერთხელ მადლობა რომ გესტუმრე და შენც მოდი მოგვიყევი ჯერ საკუთარ თავზე. მე როგორც ვთქვი, ამ პროექტში ვიღებ მონაწილეობა შენი მეგობრის გამო და ნუ თავისთავად შენი ნიჭით ქსურს წარმოადგინო და. კი ბატონო, პირველი მოგესალმები და მადლობა მოწვევისთვის თქვენ. მე ვარ ილია ცოფურიშვილი 25 წლის კახეთიდან, კერძო დედოფლის ხარო. დედოფლის წყარო, კარგი. მოვიკითხოთ, თუნდაც ხოთშო ძალიან ბერმისმენელი ყავს დედოფლის წყაროში, ეთხოვნების გამოში ხშირად გვწერენ ხოლმე. და კახეთს მოკითხვა და კერძოც დედოფლის. კარგი. მაგრამ ახლა მიყופები თბილისში და მოღვაწეობა აქ. ანუ სანამ ამ პროექტში იღებ მონაწილეობას, იქნები თბილისში, ხო, როგორც მეხვდე? კი, კი. თუ ზოგადად ისე უკეთ ხარ. აჰა. რამდენად ხშირად ახერხებ ხოლმე ჩასვლას დედოფლის წყაროში? ხშირად ვერა იშვიათად ვახერხებ. ანუ აქ საქმიანობ ესე იგი. კი. ვარ ფრისტაილერი, ანუ ჟონგლიორო ბურთით. და ბურთიც გვაქვს, აქვე აღნიშნავს მეგობრებო. ყოველთვის ბურთი დავდივარ ყველგან. ყველგან. თითქმის ყველგან. რამდენი ბურთი გაქვს მაშინ? არა, ბევრი ბურთი, ორი ბურთი მაქვს. ორი ბურთი. ორი არა. ხო. ესე იგი ყველაზე ძალიან გაგიხარდება რომ ბურთი გაჩვქვა შენ.
Purts mai stau iar dau ane bebe, dar și am trecut YouTube de un aici anu freestyle video, ma n-am de arvit sau de ce freestyle ce să fie. Dar și am trecut video un aici, este moment să nu arde, dar tân burtisi cu arun mat. Na da mat cu tine aici ro freestyle și a se tot cu. Nu pe burtari tu vera freestyle. Ei bine, freestyle și. Ma gram arti a duili anu, er ce credu ce ele bese a duile chance, ma gram. Ici arti chance a duili n-am de. Dar ram de nici eli arat. Anu cu wat eli gata, arat freestyle și arti chup anu. Didi da tu tii tra. Ce ni te scoala? Ei bine, anu ce mi tu visau la coila pe. Da pe ruele vina hai să ce ni asupra cat numeri. Vin muiți ona, vin șega pasă, da vin mucța stimuli, roa ez gagegzele bina. Da, i bolos i give misul gavi nici erși, da, uko e parto sa zuga da bistui sa almoged gina. I roele e hrat ca unul megubrevs, megubrevs, manaches, tera ce melo, da, și emde ganu sociolog selși, tu ești audi cu mici olu video ăsta, scoviți în acolo mine porme. Mai rames parto senaze, da, uiți că schramete izolis rovi ca un mașinu cu senaze, gamu slevi de show-webi. Anu, ასე თან შოუმენიც ვარ და დავდი ორ ხოლმე უცხოეთში და ანუ შოუს ვატარებ ხოლმე ანუ ჩემი პროფესია ფრისტაილი. ეხლა ეს ორი წელი ვერ იბლი აშკარად ხო გამიდი და გამომდინარე. წელს ისე მოხდა რომ ვერ წავედი ვერსად და მომიწია ფილმში გარდა. კარგი, მოდი მაშინ ნომერი წარმოვადგინოთ. Ну, ეხლა თა დიდი ფართი არ არის სტუდიაში, მაგრამ შეძლებს დაგვარეთ შევძლებთ ხო და შემდეგ დაუბრუნდეთ ისე ნიჭერის თემას. Ratom მიხვედი ამ პროექტში და რისთვის მეგობრებო ახლა უკვე შევძლებთ ნახოთ ახლა შეძლების დაგვარად ილია ცოფურიშვილი წარმოგვიდგენს აი ამ პატარა სიცეში პატარა ნომერს ესე იგი ხო? დავიწყოთ. კი ბატონო დაიწყე. გერვა წელია უკვე. ოჰო. Dan magari. Ach. Aha. Ça intéresse. Aha, original ore, ragazza. Wow, get. Qua, dan magari. Qua ya khodo ro uqrebs sul sqa. Hedra ekranidan. Vasha maktas. Aha. Shvenivra davetiet am patara sirtseshi, sut qolat vambobdi ro ar gamovatko. Bravo! Ai aplodismentebi choengan. Ilia Tsoporishvili, madloba. Daubrundi shens adgels da rats qvelaze tavaria shen aghnishne ro sheni megobris gamo mikhvadi kho am proektshi. Ki anu chemi nichiashi gamotulis mizezi iqo chemi megoba romelis 29 iunis tsivi aragi dajres umgerdis areshi. Მოცეკვავე ლაშაც ესა ქართულების მოცეკვავე შეხოთაშორეს მართლა კარგად ცეკოს ქნოს ქართულებს უნდა 5 თვია უკვე გორო მდგომარეობაში არის და რა თქმა უნდა მის მკურნალობა დითანხებთან არის კი ბატონო დითანხებთან არის დაკავშირებული ოჯახს ამის საშუალება არ აქვს და ამიტომ მის მეგობრები ჩვენ მის მეგობრებმა გადავწყვიტეთ რომ როგორ შეგვეძლო შეგვეძლო ისე დავხარებულიყავით და გამოდიოდით ქუჩაში და ანუ ვაწყობდით ხოლმე ვისაც რა შეეძლო ანუ ცეკვა სიმღერა და ასე შემდეგ ვაწყობდით ხოლმე ასე თქვათ შოუებს და ვცდილობთ რომ შევგროვები და ფული ლაშასთვის და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მათ რა თქმა უნდა ამ ყველაფრისთვის და იმ თითოეულ ადამიანს ვინც გაიღო ასე თქვათ დახმარება ლაშასთვის ძალიან დასაფასებლები არის. მოდი ჩვენი ეთერის საშუალებითაც შეგიძლია მიმართო ახლა საზოგადოებას, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას, თუ როგორ შეუძლიათ რომ იგივე თუნდაც ერთი ლარი ჩარიცხონ ლაშას ანგარიშზე, რათა გადავარჩინოთ მისი სიცოცხლე. კი ბატონო. ჩვენ Facebook-ზე გვაქვს ასეთი გვერდი
ჩვენ Facebook-ზე გვაქვს ასეთ გვერდი ლაშასთვის ქართული ასობით წერია. Და ის შეგიძლიათ ვისაც სურვილი გექნება დახმარებს შემოხვიდეთ, გაეცროთ ყველა ინფორმაციას და იქ არის ანგარიშის ნომრები და ანგარიშები მითითებული ალბათ სხვა ანგარიშის ნომრები არის მითითებული და ყველა ინფორმაციას გაეცნობიან იქ. Да შენი მიზანი ანუ ის რომ ნიჭერში მიხვედი არის რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ უთხოვოთ დახმარება ლაშასთვის, მისი ჯანმრთელობის გადასაჭირად. Да, лаша самбави რომ იმეტანა საზოგადოებამდე რომ ვინმე სურვილი გაჩენო და დახმარების. Угу. ძალიან კარგი. ფოტოშორის დადებით რეაქციებიც მოყვა და უკვე რამდენიმე ადამიანმა გამოთქვა სურვილი დასახმარებლად. Да, დაიხმარა კიდეც დარწმუნებული ვარ, ბევრი უკვე. დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის და ორიოდე სიტყვით სამომავლო გეგმებზეც. მე დავიწყებ მაშინ ახლა ლაპარაკობდი. ბარემ გააგზელე და დედოფლის ხარეს მოიკითხე. ანუ ჩემ სამომავლო გეგმებები რა თქმა უნდა ისე უკავშირდება ფრისტაილს. აჰა. და საზღვარგარეთ ასე ვთქვათ მოღვაწეობა. აი ბოლოს რომ ქვეყანაში იყავი ახლა ისე დავდიოდი. ალბათ კოვიდამდე იყო ეს ყველაფერი, ხო? ბოლოს ვიყავი თურქეთში, ანუ ახალდაწყებული იყო კოვიდი. წინა წელს ვიყავი თურქეთში, ფოთაშორის. და შემდეგ ჩამოვედი ისე ვაკ და იმის შემდეგ ჯერ ვერსად ვერ წავედი. ისე მაინტერესებს ანუ თვითონ პროექტ ნიჭაში ყავს თუ არა ვინმეს თუ გულ შემატკერობ. კი, ჩემი მეგობარი არის ილუზიონისტი გიორგი ქვია. აჰა. გიორგი ჩიქოვა. რომელიც დიდი ხანია მეგობრობთ. გასაგებია. და ესე იგი საომალო გეგმები არის მაინც საქართველოს ფარგლებს მიიღვა. კი, კი. და ვაგრძელებთ ისევ ბურთთან ერთად ცხოვრებას. კარგი, ანასტასია, რა შეიძლება შენ საუბალო გეგმებს, აბა გითხარი. როგორ ემზადებით ნიჭერისთვის, შემდეგი ტურისთვის და როგორ ფიქრობ, ანუ როგორ წარმოგიდგენია შენ მომავალი სცენაზე? დიდი იმედი მაქვს, რომ გადავალ ნახევარ ფინალში. და თუ ვერ გავიმარჯვე, რა თქმა უნდა, არ იქნება ცუდი. მივიღებ დიდ გამოცდილებას. აჰა. მეყოლება უფრო მეტი გულშემატკივარი და ну, რა თქმა უნდა, არ არის მთავარი გამარჯვება, მთავარია მონაწილეობა. კი ბატონო. და ну, ამის შემდეგ, ამ პროექტის შემდეგ, მინდა რომ როდესაც გავიზრდები, გავხდე კარგი მუსიკოსი. კარგი მუსიკოსი. და გავყვე მუსიკას. ბევრი წარმატებები შენ. ორივეს წარმატებები და მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვესტუმრეთ ეთერში იყო ნიჭერის დღიურები მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.